ჩემთვის როგორც საქართველოს თავდაცვის მინისტრისთვის გაცილებით უფრო საინტერესოა დეკემბრის მინისტერიალზე რა დოკუმენტს მიიღებს ნატო. ეს არის პასუხი ჩვენ გამოწვევებზე და არა ის რა გადაწყვეტილებებს იღებს რუსეთი. იმიტომ რომ რუსეთის მოქმედებები არის უკვე ძალიან მარტივად გათვლადი, განჭრეტადი, პროგნოზირებადი, დაგეგმოვადი. ჩვენ გვჭირდება ასეთივე, ოღონ ამ შემთხვევაში პოზიტიური დღის წესრიგი, გასაგები, ნათელი, ცალსახა ჩვენი პარტნიორებისგან.